ჩემი გადაცემის სტუმარია მწერალი, მსახიობი, პოლიტიკური მოღვაწე ბატონი გურამ პეტრიაშვილი. აპლოდისმენტები შევეგებოთ და მივესალმოთ. მადლობ, მადლობ. მოგესალმებით ბატონო გურამ. როგორ ბრძანდებით? მადლობა და ერთი ავიწყდებათ ხოლმე, როდესაც ჩამოთვლიან ჩემი მას. არა და ძალიან მიყვარს ის და მინდა რომ აღარ დაგავიწყდეთ. ბრძანეთ? მე ვარ ყოფილი ფეხბურთელი. ყოფილი ფეხბურთელი. უნივერსიტეტში რომ დავამთავრე, უნივერსიტეტის ნაკრებში ვიყავი დიდ ხანს. დიახ. ვიდრე სწავლობდი. ჯარში რომ ვიყავი, გარნიზონის ნაკრებში ვიყავი. მე რატო მომწონს ეს ისიც? ახლა რომ ბურთი გაქვს ფეხებში. დიახ. და მიდიხარ მოწიაღდეგის კარისაკენ. ახლა ვერავინ ვერ დაურეკავს ამ დაცვებს და ეწყვის. გაუშე გურამი, გაუშე ჩემი ბიჭი. გაუშე, გაუშე გურამი, კაი ბიჭიო. ხო, ვერეთ. შენი თუნა გაიტანოს. ამიტომ მოწიე თავიდან, მოწიე რომ არ დაწნეს ბატონ გურამს, გულისწორად აღნიშნოთ, ჩვენი გადაცემის სტუმარია მწერალი, მსახიობი, ყოფილი ფეხბურთელი, პოლიტიკური მოღვაწე ბატონი გურამ პეტრიაშვილი. მე მგონი ახლა შეგვიძლია დავიწყოთ გადაცემა. ხო, კარგი გამოცხადება იყო ბატონო გურა? ო, დიდებული. დიდებული. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, იმიტომ რომ ჩემს მაყურებელს ძალიან გაიხარდება თქვენი დანახვა და მეც ძალიან გამიხარდა თქვენი გაცნობა ბატონო გურამ და მადლობა მინდა ამისთვის გადაგიხადოთ თქვენ. რომ სტუმრად მობრძანებით. მეც გამიხარდა თქვენი გაცნობა. მე მადლობა ღმერთს. კი ვიყავი. ყველა მისის აქ ვინც არის. რომ ბატონო. მე ზვიას გამსახურდიას შენობის ველაპარაკებოდი. ახლოს ვიყავი მასთან. დიდი ხანია ვიცნობდი. დიახ. 70-იანი წლებიდან ვიცნობდი. მე ზვიას ისეთი კაცია ის. მაგრამ მასთან რო ვიყავი ახლო ეს ჩემ ცხოვრებას არ დააჩნდა. მე თუ მინდოდა რომ ზვიადი გამეგიჟებინა, ხო? დიახ. უნდა მივსულიყავი ერთხელ და მეთქვა ზვიად ბიჭო, მე ამდენი ხანია რო გიცნობ შენ. მომეცი ამე გას, ერთი ხუთოთახიანი ვინა რა არის. ცხოვრებაში 1000ჯერ მოუწია დამტკიცება, მაგარი რო იყო. კი ბატონო, ნამდვილად. ჩვენ ახალგაზრდათაობას ბატონ გურამ ქსიამოვნებს თქვენისთანა დიდი და პატივსაცემი ადამიანებისგან მსგავსი ისტორიების მოსმენა ასევე დიდ ადამიანებს. ჩვენ ახალგაზრდებს, რომელსაც ზუსტად არ გვახსოვს ყველაფერი, მაგრამ მე რა იმ სიაში ჩამწერე რა. აა ზედმეტი არ მოგვივიდეს. ზედმეტი არ მოგვივიდეს. ბატონო, ნახოთ რა. ნახოთ, ნახოთ. როგორც დასაწყისში აღნიშნე, მსახიობი, მწერალი, ყოფილი ფეხბურთელი, პოლიტიკური მოღვაწე ბრძანდებით, ხო და ამ 4-დან ყველაზე დიდი დრო რომელს დაუთმეთ ცხოვრებაში? ყველაზე დიდი დრო? დიახ. ალბათ ზღაპრებს. ზღაპრებს. საგვე იმაშია ბატონო გიორგი, რომ მეზღაპრე არ არის ის პროფესია, რომელსაც შენ უცებ მიაგნებ. მაგალითად, შეხვედი უნივერსიტეტში, შევედი უნივერსიტეტში მეზღაპრეობის ფაკულტეტზე. და ვისწავლე იქ 3 წელი ხუთებზე და მერე ამ ხუთებით შევედი მეზღაპრეობის ასპირანტურაში. ბატონო გურამ, იყავით კინოსტუდია ქართული ფილმის რეკვიზიტორი, რეჟისორის თანაშემწე, ასისტენტი სტუდიის, ტელეოპერატორი, ნუ მწერალი, რეჟისორი, მსახიობი, ერთი სიტყვით მაყურებლის გარდა ყველაფერი თქვენ გქონდათ ათვისებული ბატონო გურამ. ხო? მაყურებელიც ვიყავ. აჰა, მაყურებელიც ვიყავ. მე გოძიში, მე მინდა ვისაუბრო ქართულ ფილმზე, რომელშიც თქვენ ხართ გადაღებული. ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ამბავი. ეს ორი სახელი რა არის ბატონო გურამ? ეგრო ვერ გაიგო. იმანათია. თემიკო ჩირგაძე ვერ გაიგო. ბატონო თემიკო. ეგრო ვერ გაიგო, ეგ იყო მისი ტრაგედია. არა მაინც გასო. ხო და ის მე არ მოგწონთ ამ გაგრძელება ამ ფილმს.
ფილმი ხო დიდებულია? დიახ. სცენარი არის დიდებულა დაწერილი. რეზო ჭეიშვილის. ძალიან. როცა ლაპარაკი მიდის ცისფერ თემზე, დიახ. მე მინდა რომ მაყურებლებმა, იმიტომ ახლა აქ არ ამგონია ვინმე იყოს, არ ენახოს ეს ფილმი. ნამდვილად, კი ბატონო. და მინდა რომ ყველა თქვენგანმა იცოდეს ვის უყურებდით თქვენ როცა უცხეროდით თემიკო ჩირგაძეს. თემიკო ჩირგაძე ეს იყო ხალხო აი ვიღაცამა თქვა კარგად პარიზზე თქვა. პარიზი არის მუდმივი დღესასწაულიო. დიახ. აი ეს კაცი თემიკო იყო დღესასწაული. ერთი რაღაც მინდა გთხოვოთ ბატონო გურამ, თუ შეიძლება. ეხლა ამ დიდ ადამიანებთან რამო სატანი ახლა ის ადამიანი მე ვიც უნდა ვახსენო, მაგრამ ითხოვს მთელი დღეა რომ ბატონ გურამთან შემიშვითო, მეო მაქვსო სათქმელიო, მე ზღაპრე ვარ, მე თუ არო ასე იძახეს ბატონო გურამ და შემოვა თუ არ იქნებით წინააღმდეგი და მოусმინოთ. თუ ჩემზე კარგი მე ზღაპრია, მე არ ამგონია. არ შემოუშვათ. მასი შემოუშვებ, იმიტომ რომ თქვენზე მაგარი და კარგი მეზღაპრი არ არის, რა თქმა უნდა. მოგძანდით შეიძლება. ო! არში და ოვაცი არ დაიშუროთ. როგორ ვთანდებით ბატონო გურამ? ხო მყართ ხარ, ა? კონკურენტები ვარ და ისე ჩამომართვა ირი ბაქელი. კარგი იყო. ტაში ოვაცია, რა ვიცი, ყვავილები ყველაფერი შეომაწონეს. აი, ახლა იყო ბევრს. მოგესალმებათ პოეტი, მწერალი, მეზღაპრე, პოლიტიკოსი, მსახიობი და უბრალოდ აფირისტი ჯიმიჯაბასია მესაძე. აა, ფეხბურთელი და გავი. კარგი, ბადრობთ. კი ბატონო. როგორი მწერალი ხარ? მოვიყევი. მწერალი საზოგადო მოღვაწე საერთოდ ბაბი ფიზიკო ჩვენ თუ გესტუმრებით სახში თუ დაგდე პატივი და მოდი ჩემთან, გაესწრებინო ჩემთან სახში ორ ნაწილად ვართ გაყოფილები მწერლები და მწერლები. აკეთიკეთ ერთადერთი მწერალი ვარ ბატონო გურამ, რომელზეც ხალხმა თქვა არ გეიქცეს და არ გევეკიდებით. აბა, ჩემზე თქვენ გოეთე იყო უნიჭიერესი გერმანელი უსაყვარლე ბაბუა ჩემო. მე რომ გოეთეს აქ ნათქვამი ხარ, გრიმებს კი არა, გოეთე თქვა რომ ჯაბოვიჩმაო კალამით რაც გაუკეთა ხალხს, ჰიტლერს იარაღით არ გაუკეთები ამდენი. აბა, გოეთებს და ეს გოეთებს და გოგასო, ბატონო გურა. ჩემზე თქვა. ჩემზე თქვა გოეთე. მერე ვიღაც ვიღაცები იწერდნენ, მაგრამ ჩემზე თქვა გოეთე. მომისვინე, მეზღაპრეც ხარ როგორც ახსენე. კი. ხო. აი გიორგი, მომისვინე, შეხედა მე ბატონი გურამისგან გავსვავდები, აი ტვინში ხდება სულ თათა ბიძიკო ლავირება ჩემ ტვინში. აი მეტყი საით შევიდე, აი როგორ გაუწიო კონკურენცია ამ ქართველებს და მე ვიყავს ექსპრონტი. უცებ და ექსა შენს ხაბარ, ჰოპ, ხაბარი აუგე, შეხედე ხა, გეტყვი, 100 ლარი გაბუ ბიძიკო, თვის ბოლომდე მასეს ხემე შენ და თვის ბოლოს დაგიბრუნებ. ამას ეხა თავში შენ დაამატე, იყო და არა იყო რა. ბოლოში ჭირი ხალხიდან ხარ, ამას გაიზღაბა რა. არც მოგი ვარ დაგეკარგერა. პოეტობასაც გითხარი, რამე ჯიმი? ო, პოეტობაზე გავკადნიერდები გიორგი და ცნობიც ის მე პირველი პოეტი ვარ, შენ შემოგევლოს ჩემი თავი ახალგაზრდა ნორჩი ბიჭი ხარ, გეტყვი, რომელსაც მუზებზე მეტად შიმშილის გზნობა აწუხებს ხოლმე. აა, მომისმინე. აი, ყველაზე უცნაური საჩუქარი აგაგიკეთებია ცხოვრებაში, აი შენი ძვირფასი ადამიანებისთვის. იყო ეყა ქუჩაში მოვდივარ ერთხელ და პატარა ნინიკო. პატარა ნინიკო? პატარა ნინიკოს. ვაჩუქე ციგნი და დაუწერე ზეთ. პატარა საყვარელ ნინიკოს სახსოვრად ავტორისაგან. აჰა. სულ ცოტა ხანში გაირკვა რომ არც ეს ციგნი იყო ჩემი და არც ის ბოში იყო ნინიკო გიორგი და აი და დავაიმედა შეშტა. ბოლოს რა დაწერე? ბოლოს. ბოლოს 25 დავწერე დუშაში დომინოს თამაშის დროს. ისეთი არა. და მოუკალი ორივე თავი. საზღვარგარეთ თუ მოგიპოვები აღიარები. სალ ბრიტანეთში ვიყავი, შეკრებილია ბრიტანელია ხარ, აზრი აქვს აქ რო ვახსენო ბატონო გურამ, არევინ არ იცის ბრიტანეთში ვიძარიან პოეტები და კიდე და პოეტები არიან შეკრებილები და ჯაბოვიჩი წამო ერთ-ერთი ბრიტანელი დამწყები მწერალი იყო და წამოდგარა why course and what I do remember ესე თქვა ესმის. არიცი დაგაბიჯო, იცინი და ინგლისური ქართულად როგორი თარგმნება? ესე იგი, ქართულად როგორი ჟღერდა? ჯაბოვიჩი არის ერთადერთი სოფლიოში და ღმერთმა არქნას კიდევ გამეორდეს ეგეთი. ეს იყო საოცრება, ეს ბრიტანელმა თუ აიბას გეორგიო სვირეს ვიღაცას. რეჟისორებზე საუბრობთ ეხა წეხან და შენზე რას ამბობენ რეჟისორები, ჯიმი? ჩემზე? ხო.
უნამუსო კაცი ხარ შენ. მე მეუნები? შენ კი არ გეუნები, რეჟისორები ამბობენ ამაში. შენ ანგელოზე ვიდიჭა. სპაი, ვაიმე, უნდა ხაი, აბას თუ არ გააკეთე მოძრაობა და ლავირება ჰოლივუდის ბუტიკების ბულვარში მივდივარ ასე. ასე ვი. არა. ასე ვი. არა, ასე მოვდიო. არა, აკედან ასე ვიდე? მოდიარა, ბატონო, გურამ. სკორსეზეს ლაპარაკიმე, სვანაირი კილოა სკორსეზეს. ტარანტი და სკორსეზეს საუბარი მესმის რომ ფილმს ვიღებდა ნაცემი მამაკაცი მჭირდება. ხო. შევეთ. ეგრე. გამარჯობა სკორსეზე, გამარჯობა ჯაბოვიჩი. ხოლა შემოვხედ, რა შეც მარველ არ მელოდო. და აცია ხელები და ამნაირი ნაცემიც არ მიტყვია. არა, სკორსეზე. ბევრ ამეს წვევი, შენზე და მგონი დროა დასკვნით ნაწილზე გადავიდე. ო რა ლალო. ამ სიმღერით გამოიყვანეს ბაბუა ჩემი ბოლოგზაზე. ჩა. ჰა, ჭიკუაბესაზე უსაყვარლესი პიროვნება, ყველაფერს კარგად წერდა ბატონო გურა. ყაი დიალური შემსრულებელი, ფანტაზიის უნარი, გასტილი გონება, მოჭმუჭნული სახე, მაგარი კაცი. სასაურკა ყველაფერი კარგად დაწერა, ბაბი ბიძიკო, ერთი ანდერძი დაწერა ცუდად. იმიტომ რომ მარტო დვიჟოკი შეხვდა იმ ანდერძში, ვედა. კაცი ფულს გლობდა, კაცო, ფულის 25 მანეთი უკანაჯიბეში სულ ქონდა, ჭიქოს ბაბუაჩო. როგორც მახსოვს, მეზღაპრეცი, ყაიმე უსაყვარლესი, აი ბატონი გურამი დამე და უსაყვარლესი მეზღა, საერთოდ მერე დახაცა და ის წერალთა კავშირი რაღაც ყოველ გააკეთეს ის თვითონ რაღაცეებში, რა ცული, რას დაგიტოვა ჭიქო, შენ რო საქართველოს ხარ, გოუფთხილდი იმას, ყველა ზღაპარი იწებოდა ჭიქო და არა ჭიქორაო. ასე იყო და მერე დაამატეს იყო და არა იყორაო. ბაბუკელა ხო ცნობილი მეზღაპრე იყო, მაგრამ ერთხელ მითხრა ბაბუკელა უდა დავანებო თავი და მალე დაა. დეუმაგალახა, ბაყბაყ დეუმაგალახა. ო, ო, მოწყო, მოწყო ბაბუკელას, მოწყო. იმნაირი კაჭირვება იყო, რა ბიჭო, ეს ეთყობა ბავაგას გავარმე, კაჭირვება იყო და ყველა ზღაპარს როგორ ავთავებდა ხოლმე, იცი? ჭირი ქალხინია ქა, ქატოცა ქა, ფვილიცა ქა. იმიტომ რომ ხო, სადა, დასაგარგი, ხო ეს პერიოდი ბატონო გურამ, ეხა უნდა წავიდე, მე ხელფასის დღე იყო დღეს და ხელფასი ავიღე და რაღაცა ზღაპარი უნდა მევიგონო ცოც რო უთხრა სახლში და ხო არაფერი გაქვს თქვენ მაგნაი ზღაპარი რო რაღაცა მოეთყო და ბოლოს საფირმოს ბაბუკელა როდესაც ასე წერათა კავშირში შევიდა და გადი აქედან რო და უძახეს აფერი აი ასე გამა აი ასე გამა დიდებული მეზღაპრე, აუცილებლად. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ბატონო გურამ მობრძანებისთვის. ბატონი გურამ პეტრიაშვილი იყო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები.